ბატონო თამაზ, მითია თუ რეალობა, რომ პრეპარატების სწორ დროს გამოყენება უფრო ეფექტურია, ვიდრე დაავადების ძლიერი გავრცელების შემდეგ ბრძოლა? რეალობა. პროფილაქტიკის მიზნით. პროფილაქტიკის მიზნით. მითია თუ რეალობა, რომ წვიმიანი ამინდის შემდეგ ვენახში ჭრაქის რისკი განსაკუთრებით იზრდება? იზრდება, რა თქმა უნდა, რეალობა არის ეს. განსაკუთრებით ასეთ გარემოში. მითია თუ რეალობა, რომ სწორი სქემით გამოყენებული გლინვილი, თამბაჯი, ტივოლი და ციმაქსი ვენახის სეზონურ დაცვაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს? რეალობაა, რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა აქვს. მითია თუ რეალობა, რომ თუ მტევანი უკვე დაზიანებულია, მოსავლის ხარისხის სრულად შენარჩუნება რთულდება? რა თქმა უნდა, რთულდება, მაგრამ აი ამ წამლებით, რაც თქვენ გვამარაგეთ, შევინარჩუნებთ მაინც. აქ ვუბრუნდებით პირველ კითხვას. პროფილაქტიკის მიზნით, როდესაც ვატარებთ წამლებას. მითია თუ რეალობა, რომ ვენახში კარგი განიავება და ფოთლოვანი მასის სწორად მართვა წამლობის ეფექტურობასაც ზრდის? რეალობაა, რა თქმა უნდა, აერაცია რომ მიდის, იმდენად დაავადება ვეღარ გვახლოვდება. ჩაბურული რო არის იადაგი, იხუთება ხოლმე და იბუნება. კი ბატონო.